ფენომენალური ხარ. ის ჩემპიონია. სამ პროფესიონალთან იცეკვე. სიმართლე გითხრა, შენ უფრო უკეთესად ჩანდი. წარმოუდგენელი რომ არა მოცეკვავე ისე ცეკვავდე, seriously. I mean. I won't give in. I hate to turn up out of the blue uninvited, but I couldn't stay away. კაგი მტირობა არ არის, მხოლოდ ძალიან ნერვიულობი. ბევრი ვიშრომ იმისთვის, რომ აქ მომხდარიყავი, რომ რა თქმა უნდა, ეხლა არც ძალას და არც ენერგიას არ დავიშურებ იმისთვის, რომ კარგ შედეგს მივაღწიო. I never really knew that she could dance like this. She make a man wanna speak Spanish. Como se llama? Bonita. Picasso. Shakira, Shakira. Oh, baby, when you talk like that, you make a woman go mad. So be wise and keep on reading the signs of my body. Come belle c'è la luna brilla strette, strette come butto belle fa. ხალხმა ესე კარგად მიიღო. არ არის პრინცესა? აი ის ტელევიზორში რო ჩამოვა, აი იქ უნდა იყო. Oh, there's grinning and mandolining in sunny Italy. The beginning is just ეს გოგონა არის რაღაც სასწაული ნიჭიერი. I mean, bravo. Like, Bellissima, bellissimo. დიდი მადლობა. Da bravo. This is a man's world. რომ გავიცანი ერთი კვირის მერე დავპატიჟეთ ჩვენ კლუბ ტენისს სათამაშო. ძალიან მთხოვთ დაგვიმესიჯეთ 95 102. ჩვენ ამას ვიმსახურებთ. 95 102 ჩვენი SMS ნომერი 95 102. L'uomo rincorre il potere, ma lui non sa. ჩემთვის ერთ-ერთი ლიდერი ხარ ამ პროექტის. თქვენ ნამდვილი პროექტის მშვენება ხართ. რაც იქნა ჩამოგიდგე რაღაც მასკი, ბინტი. კი. იმას რა ქვია? აქ რო იკეთებენ. არა, არა, ლეკვერთ. ლეკვერთ. ვითომ მე გამახსენდა, ჩაიწერეთ ხო ეს? ბიჭის პარტიაა, ძალიან რთული, ძალიან არ ვიცი, ყოჩაღ. ეს იყო საოცრება. 5 6 7 8. რაღაცები მთელი ცირკი ფეხზე იდგა, რომ გავიხედე ბოლოს. ქეთის უბრალოებამ შეიძინა ჩვენი მხარდამჭერები. მე ასე ვთვლი და იმდენად კარგი ადამიანია, რომ ეს ამ მხარდაჭერასაც იმსახურებს. ცეკვა იყო ემოციური, იყო ძალიან საინტერესო და ძალიან ნიჭიერი გოგონა ხარ. დავიწყოთ იქიდან, რომ არა მარტო ცეკვების მხრივ, ნუ ცხოვრებაში ხო ადამიანს უნდა რომ უკეთესობისკენ იაროს, ხო, და უფრო განვითარდეს და რაღაც იდეალს მიაღწიოს და ძალიან კმაყოფილი ვარ და ვგრძნობ, რომ ცხოვრებაში ზუსტად ეს მომენტი მაქვს ეხლა, რომ ვიზრდები. ძალიან ბევრი ხალხისგან ვიგრძენი სითბო, მხარდაჭერა, გამხნევება. თვალებიდანაც რო ისმოდის, რომ შენ გულშემატკივრობთ და ყველაფერი გამოგივა, გილოცავ, რომ გადახვედი შემდეგ ტურში, ეს მაძლევს უდიდეს სტიმულს. რა ვიცი, მე ვგნები შენ რო გამოდიხარ. რაღაც სასწაული ხარ. მე ფენომენალური ხარ. ან უცხო ცეკვა გამოვიდა. 95 102. ჯერ მე შოკში ვარ. ძალიან რთული, ძალიან ხასიათში ყველაფერი გააკეთე perfectly right. და ჩინურად გეტყვი, ო აინი, რაც ნიშნავს მიყვარხარ. ფანტასტიკური იყო, გილოცავთ. ჰიპ-ჰოპში არის ჩართული რაღაც ნელი მოძრაობები, ძალიან მომწონს. მაყურებელს ვთხოვ, რომ თუ მოგწონთ ჩვენი ცეკვა და გვიმესიჯოთ 95 102-ზე. ძალიან ნიჭიერი ხარ, ძალიან ლამაზი ხარ. შენ ხარ ნამდვილი ბრილიანტი. ერთხელ შენც ერთ-ერთი ჩემი ფინალისტი ხარ. წელს ველოდებით თოვლის ბაბუას. თოვლის ბაბუა მე ვარ ყოველ ახალ წელს და ამ წელსაც შევეცდები, რომ ძალიან მაგარი თოვლის ბაბუა ვიყო. დარჩა. მე და ანასტასიამ ავაცეთ, ხო? ხო. 95 102. თქვენ არ ხართ ხალხო ნორმალურები, იმიტომ რომ ნორმალური ხალხი ასე არ ცეკვავს, ასე კარგად. გავიწყდება ყველაფერი და სრულად სხვა სამყაროში ხვდები და შენ ამას და შენ და გიორგი ამას აყენებ. მართლა არანორმალურად მაგრები ხართ, ძალიან დიდი მადლობა. ნუ ახლა კონკურსია და ადრე თუ გვიან ვიღაცა უნდა წავიდეს, ხო? თან 31-ში ვიცი რომ გალაზე ისედაც ყველამ უნდა იცეკვოს და იქ იქნება ისევ ის შეგრძნება, როგორც პირველ კონცერტზე გვქონდა. ყველა რომ ფაციფუსობით და რომ ნერვიულობ. კოქეთი ძალიან ძლიერი მონაწილეა. წარმოუდგენელი რომ არა მოცეკვავე ესე ცეკვავდეს, seriously. I mean, it's unbelievable. ოჩა. აუცილებელი იყო ამ ბოლო მოძრაობების პირდაპირ აი ჩემ წინ გაკეთება. ცუდად ვარ, გული ამოვარდა. რომ შენ ხარ, ჯერ არ მეტყვავს არავისთვის ესეთი რამე. ხარ საოცრებო. Absolutely ყველაზე ნიჭიერი მონაწილე ხარ. I mean, გველის მიმართ მაქვს შიში, მაგრამ უბრალოდ ვერ ვიხვევ. ვიცი რომ მაღჩუპრელ არის და ნუ უჭერს საკმაოდ რა. გეტყობა რომ ძალიან ბედნიერი ხარ ცეკვაში. მომავალ სიზონზე უნდა იყო პროფესიონალი მოცეკვავე შენ და აიყვანო ვარსკვლავი. ახლა basic cha-cha გავლა, მაგას სჭირდება 25 წელი რომ ამ დონეზე მიიყვანო. აუცილებლად გადავლახავ და ყველაფერს გავაკეთებ და აი მართლა ჩემთან ერთად ვიქნები რაღაც კმაყოფილი რომ. უნიკალური პიროვნება ხარ და მეწყვილე გყავს. Just amazing. შენ ხარ ამ შოუს ვარსკვლავი. მომილოცნი ამ ეპიზოდის ლიდერობა. Are a leader. ამჟამად ამ წუთას ხარ ამ ეპიზოდის ლიდერი. დაღლილი ვარ, ეხლა ფიზიკურად თორე ისე არ დაღვლილ ვარ, რა პირიქით მიხარია ძალიან აქამდე რომ მოვედი პროექტში და კიდე თავს დავაცვლა. ეცინება და გაგახსენდება ნომერი და 2. არც ერთი ცეკვა არ ჩაგიგდია შენ ამ პროექტში, არც ერთი. შენა ხარ ჩემი ჩემპიონი ამ პროექტის. სამ პროფესიონალთან იცეკვე. სიმართლე გითხრა, შენ უფრო უკეთესად ჩანდი. ეს ემოცია საიდან მოდის, როგორ შენ ერთი მთავარი ისაა, რომ ხარ აღმოჩენა and ჩამოყალიბდი როგორც პროფესიონალური მოცეკვავე. არა, თოვლის ბაბა უნდა ჩამოვარდეს ბუხრიდან. სხვა ალაგებენ და მე ალბათ ესე ვდგევარ იქ. გამომდინარე და იქიდან გამომდინარე და 95 100. ჩემთვის ჩემპიონი აქეთ. ჯიგარ, აი მაგონებს ოდრი ჰებერნს. ძალიან ღირსეული მოცეკვავე ხარ. ძალიან ნიჭიერი ხარ. ანუ შემდეგ ტურში იცეკვებენ ქეთი და გიორგი. ქეთი და გიორგის მიულოცოთ, ისინი იცეკვებენ შემდეგ ტურში. ქეთი და გიორგი. ქეთი და გიორგი. და შესაბამისად ქეთი და გიორგი ირჩებიან პროექტში. ქეთის და გიორგის ვულოცავთ, ისინი შემდეგ ტურში არიან. ქეთი და გიორგი! შემდეგ ტურში იცეკვებენ ორივე წყვილი. ქეთი და გიორგის ვულოცავთ შემდეგ ტურში გადასვლას. გადავწყვიტეთ, რომ გამოვიყენოთ ვიტოს უფლება. ამიტომ შემდეგ ტურში გადავიდა ორივე წყვილი. შესაბამისად, ქეთის და გიორგის მივულოცოთ ნახევარფინალში გადასვლა. ფინალში იცეკვებენ ქეთი და გიორგი.